Mogu samo bit. Mogu samo bit. Am de nadismis ce mi-a făcut. Rămâiți erod. Ma tu ismis, kargad, rom moicerot. გასაგებია მადლობა. Მოკლედ დავიწყოთ. Პირველ რიგში ეკრანს გავაზიარებ, მაგრამ სანამ გავაზიარებ, ზარ მოგიდგენთ თავს. Მე გახლავართ თუტა კილასონია, ტექნოლოგიების ექსპერტი ახალი სკოლის მოდელის ფარგლებში. Დღეს მე წარუძღვები ამ ვებინარს, მე ვიქნები პრეზენტატორი. Შევეხები სკოლების ჯის ჩვენს ელექტრონულ რესურს. Კერძოდ მე-4 კლასი პროგრამის შექმნის პროცესის გააზრებას ამ კომპლექსურს მიმოვიხილავ. Მოდი დავიწყოთ პირველ რიგში იქიდან, რომ სანამ ანუ ზოგადად დავიწყებთ პროგრამის შექმნას, ან მოსწავლე დაიწყებს პროგრამის შექმნას, აუცილებელია, რომ ეს პროცესი კარგად იყოს გააზრებული ალგორითმის დონეზე. Თვითონ კომპლექსური. Შენ უნდა შეასრულო დავალება, მოიფიქრო თამაშის ალგორითმი და მისი შესრულებისთვის შექმნა პროგრამა. მანამდე უნდა გაიარო ორი ნაბიჯი და გაიგო მეტი და მთავარი დავალების შესრულება ადვილად რომ შეძლო. Მოდი ვნახოთ ნაბიჯები, რას გვთავაზობს. Ყველა კომპიუტერული თამაში თავის მხრივ, ანუ კომპიუტერული თამაში, ნებისმიერ ვიცით რომ ეს არის კომპიუტერული პროგრამა, თავის მხრივ აუცილებლად მოიცავს ალგორითმს, იმიტომ რომ პროგრამა ალგორითმის გარეშე წარმოუდგენელია. Da, სწორედ ეს პროცესი არის აქ აღწერილი. Გადავიდეთ შემდეგზე. Რა იცი ამ თემაზე? Აქ უკვე შუალედური დავალებებისკენ მივდივართ. Შენი აზრით, რა ცოდნა ჭირდება დავალების შესასრულებლად? Დააკვირდი შემდეგ სავარჯიშოს და იფიქრე, როგორ გამოიყენო მიღებული ცოდნა. Გადავიდეთ შემდეგზე. Მარტივი დავალება, რომელიც ხვდება, ეს ყველა პროცესი არის მოსამზადებელი აქტივობა კომპლექსურისთვის. Სანამ კომპლექსურამდე მივალთ, ანუ ეს არის კომპლექსური არის იდეაში მთავარი დავალება, პროდუქტი, რომელიც მოსწავლემ უნდა შექმნას, მანამდე ეს არის ის აქტივობები, რომელიც უნდა განახორციელოს, რომ შეძლოს შემდეგში ამ კომპლექსური დავალების შესრულება. Აქ არის მარტივი დავალება. Სავარჯიშო, ესე რომ ვთქვათ, დაეხმარე პანდას, დაიჭიროს კოალა. Ну, ძალიან მარტივი დავალება. Აქ გადაჭრის ერთი გზა არ არის მოცემული, მოსავლე შეუძლია იდეაში სხვადასხვა ვარიანტი გამოიყენოს. Მოდით პირველი იყოს დავუშვათ ზევით მოძრაობა, აი ესე შემოუაროთ. ზევით იყოს. Წამი.
ჩემი გაზიარებული ეკრანი თუ ჩანს, იმიტომ რომ როგორც მომწერეს ეკრანის გაზიარება არ ჩანდა. ეხა თავიდან გავაზიარებ. ეხლა თუ ჩანს. Rom omțerot gaziarebuli ecrani tu chans. Rom momțeres ro ecrani is gaziareba arčan, dar da ecrani chanta gaziarebuli iho. Argit bodiși, trebuie la gasta tehnicului harvezi icon, nu ce am gândit amu kide bod, ca oșam coși. Acrat sari, ar mod gerli mod gavak zeleb, da ech mare pandas roga da ici rascoala, am șam coși. Kada ce li se ertic za arar se bobs, anu akshe gulia ori gza condes mos saule san metic, es masie da amu kide boli, tu rogur kada ce li sam problemas. Mozrao ba marciuniu. Ისე მოძრაობა მარჯვნივ და ჩამოვიდეთ ქვევით. ვაწვევით დასრულებას. Ნუ აგვაძლევს უკავში რომ სავარჯიშო წარმატებით შეასრულე. Ეხა კი უშუალოდ გადავდივართ კოდორგზე, ანუ კოდორგის დავალებას გვთავაზობს. Ai turtos. Nu, codul 10 i s-a oprit, nu, șegilia trogoce registrații, zgare și ea se registrații, tați imușaus, zale în sahali suat, zale în moston test procesi, romelic strat, cum da, nu, plus ha interesos, hotis program revis 6 sau las, da, este utcat, zale în sa interesul resursia. Modul acat igiu de avaleba, rogoc inaze, da, acat ucă. Blokebis sahit შევასრულოთ, წინა იყო ისრების sahit, ეხა ბლოკების sahit ვეცადოთ რომ შევასრულოთ. Ბლოკებით კონკრეტულად. Ანუ პირველი მობრუნება შემდეგ ნახოთ, თან შეგვიძლია შევამოწმოთ თუ შეცდომა დაუშვით. Da, titeul nabiji, șeudzlia roe se șeamut. Nu ți-aș la zan martivat. Mi-e o regza un ahot. Adigerți auides, mere mă obrundes. Da, mere i se auides. Roca, am zgavit tipi ce sunt mas daușeb, daușat, este nu special, o acte se gatu igro, este cu enaha, și uzlia, dahmare bagamo i enos, da, tot uita nu era gore, dahmare bi sahit, mi vides mai inț, am amuțat nici șesul lebamde. Ali tu mama se ha se gmaib și a arce, odro, spolum de șeva surlo, imitor, natelia i stați raunda gagetes. Gadavidet, șemdegze.
აქ უკვე შემოდის ცხოვრების ეულ პრაქტიკასთან ვავლებთ პარალელს, იმიტომ რომ ციკლის თემას ვეხებით და გვინდა რომ ციკლის თემა ავხსნათ და ამისთვის ისევ ჟუალიდური დავალება შევასრულებინოთ. აქ ვააქტიურებთ იმ ცოდნას, რაც მას რეალურად აქვს და ცხოვრებისეული კავშირები, რაც მის ყოველდღიურობას წარმოადგენს, იქიდან გამომდივართ. Ну, ესეც კითხები, რომ მიუხვდეთ, ანუ რა დონეზეა, როგორ უნდა მიუყვეთ და ასე შემდეგ. Da, კიდე ერთი, რომელიც საწყისში გამოჩა, ამ ყველა ნაბიჯს, რასაც გავდივარ, ეხლა ეს არ არის ერთ გაკვეთილზე შესასრულებელი დავალება. Იქიდან გამომდინარე, რომ კომპლექსური დავალება არ მოიცავს ერთ გაკვეთილს. Ეს შეიძლება იყოს რამოდენიმე გაკვეთილი, რომელსაც თქვენ თვითონ გეგმავთ და ანხორციელებთ. Აქ, ну, ციკლის ტერმინიც შემოდის უკვე და ну, ამისთვის შეუძლია გადავიდეს და უფრო უკეთესად გაიგოს და ნახოს ვიზუალურად რა არის ციკლი, რომ ეს არის განმეორებადი ბრძანებები. Ну, ახაც იგი კითხები, რომ თან ანუ ყოველი ეტაპი ვაკონტროლოთ და ვიცოდეთ რა ეტაპზე ვართ, რა იცის ამის შესახებ და ანუ ამ აგება დავიწყოთ ამ ცოდნის. Და ახაც ისევ სავარჯიშოს გვთავაზობს პროგრამა ციკლის ბლოკის გამოყენებით, გადადი მოცემულზე და ნუ ამასაც შეგახედებთ და მარტივ რამეს ვეცდები რომ გავაკეთო. Ну, აქ არის წარმოდგენილი, რომ უნდა ჩამოვიდეს აი აქ. Და ამისთვის რა დასჭირდება, პირველ რიგში რამდენი ნაბიჯი დასჭირდება, რომ გაიაროს. Ამისთვის ორნაირად შეუძლია იდეაში ეს გააკეთოს, მაგრამ რადგან ციკლის ტერმინი უკვე შემოვიდა და ციკლი ამ შემთხვევაში ავხსენით და გაიაზრა ციკლის თემა, აქედან გამომდინარე მარტივად გავაკეთებთ ამ თემას. Და მოსწავლისთვის არ იქნება ეს რთული გასაკეთებელი, იმისთვის რომ მათთვის ეს პროცესი არის ძალიან საინტერესო, ну, საკუთარი გამოცდილებიდანაც და მასწავლებლები რომლებიც ამას აკეთებენ, ყველა თანხმდებით იმაზე, რომ ეს მათთვის ძალიან საინტერესოა. Მოდი 4 ჯერ გაიმეოროს წინ წასვლა და შევამოწმოთ 1 2 სამი და 4. ეგეთ სწორად გააკეთა თუ არა? რამოდენი ნაბიჯი თუნდა ჩამოვიდეს ქვევით და ეს იქნება 1 2 3 5 ალბათ და გავუშვებთ. ეს დავალება შესრულებულია, ну შემდეგ შეუძლია შემდეგი დავალებაც გააკეთოს. Ехла გადავიდეთ და გავაგრძელოთ. აქ უკვე რამდენად ვაფასებთ, რამდენად გავუადვილ და ციკლის გამოყენებით და შეგვიძლია პარალელი გავავლოთ, რომ რამდენი ბლოკის დამატება დასჭირდებოდა ციკლის გარეშე, რომ უფრო მეტი ბლოკის ჩამოწერა მოუწევდა ციკლმა კი ეს პროცესი ბევრად უფრო გავუადვილა. ამასაც ნახავს. აქ კიდე ახალი შუალედური დავალება მოდის, იმიტომ რომ მოგიხსენებათ, ეს საკითხი არ არის იმიტომ რომ ციკლის თემა შემოვიდა, ну, ძალიან ბევრ საკითხს გავივლით კიდე და ანუ ძალიან სიღრმისეულად უნდა ჩაწვდეს მოსწავლე ამ პროცესს, რომ
anu შემდეგ გაუადვილდეს კომპლექსური დავალების შესრულება. Ეს ყველა ეტაპი, ამდენი ეტაპი განკუთვნილია იმისკენ, რომ anu გაითავისოს და კარგად გაართოს შემდეგ კომპლექსური დავალებას თავი. Akats, nu, davalebari. Akats, igive, ai, ramodinime davalebari, kodorgze, romelits, principulat, gaus, ertmanets, da. Ubrau droro, ar davkargot, amito, vectebi, ro, qvel davalebas, ar shevasrulebi kha. Brains. Ai, am situat, amovides, da, movides, ak. Koi tu chamoar, nu, savtkhia, da, ase shemdeg, da. Nanduilad sakhalisoa, mertsunet. Ეს პროცესი მათთვის. Კიდევ ერთი სავარჯიშოა მოცემული. Აქ კომბინირება უნდა შეძლოს. Ну, акაც მარტივად შეასრულებს ამას. Მოდი მე გაჩვენებთ, ხა შესრულებას არ დავიწყებ, იმიტომ რომ დრო არ დავხარჯო. Შეუძლია ეს ძანებები გამოიტანოს და შეასრულოს ეს დავალება. Ამას მოსდევს შემდეგ უკვე ისევ კოდორგზე დავალება, აი უკვე ბლოკებით როგორც წინაზე. Მოდი ამასაც გავხსნი. Რაღაც საწყისები გავაკეთოთ, აქ რა რის შესრულება უწევს, ну Akats ciclis temat ceasmul, iată cicli și-au legat moicenos. Ag ori. Ori ne-am vizit că am avut eus. Da. Nu nectaria i fost. Cer mă obruntez. Ați înțeles că au ochet. Din acum. Road. So we just done it already. Შემდეგშიც უკვე აქ ისე ვიდეო პროცედურების განმეორება მოუწევს, აქაც ციკლებს გამოიყენებს და მარტივად შეასრულებს ამ დავალებასაც. Ეს უბრალოდ იმისთვის, რომ ერთი ნაბიჯი მაინც მეჩვენებინა. გადავიდეთ ისევ შემდეგზე. Აქ უკვე გებულობთ, ანუ რა იცოდა ამის შესახებ, რა ცოდნა დააშენა იმას, რაც ჰქონდა ამ თემასთან დაკავშირებით, ამდენად გაიზარდა მისი ცოდნა თუნდაც ციკლთან მიმართებაში და იმ ელემენტებთან მიმართებაში, რაც საჭიროა და იმისთვის, რომ შემდეგ კომპლექსური შეასრულოს. Ამის შეფასება რომ ჩვენ მოვახდინოთ. Და აი უკვე მოდის მთავარი დავალების შესრულების დროც. Ანუ უკვე კომპლექსური დავალება. Აქ ნუ ახსენებს, რომ შენ უკვე გაიწაფე თავსატეხი ალგორითმის გააზრებისა და მასზე დაყრდნობით სწორ პროგრამაში. Აქედან გამომდინარე, ნუ დავალების პირობა არის ეს ჩვეულებრივი და გადავდივართ უკვე აქაც იგივე კოდორგია, სადაც უნდა შექმნას, სადაც უნდა შეასრულოს ეს დავალება. Da, bolos, ce fac să vă scriu trebuie, anu, ragai goa hali. Nu, apa se traga u adul da da raga ucir da. Esi po am tavis ganhilua. Eha gada uite, șem de gze, imitoro,
ესე იმიტომ ჩქარობ, რომ სულ სამი საკითხია განსახილველი. ერთი წამი, მეოთხე კლასი. შეცდომები პროგრამებში. Ну, ეს ძალიან საჭირო თავია, იქიდან გამომდინარე, რომ შეცდომების მოგვარებას როცა შეძლებს, მას უკვე გააზრებული აქვს ყველა ის პროცესი, რაც აუცილებელია პროგრამირების ათვისებაში. შენ უნდა შეასრულო დავალება, არსებულ პროგრამაში იპოვო შეცდომები, რათა დაეხმარო კუტკარს. გადავიდეთ შემდეგზე. Ну, რა ტიპის შეცდომები შეიძლება იყოს? ეს არის ну სინტაქსური შეცდომები უმეტესად. Რა ცოდნა აქვს ამ თემასთან დაკავშირებით? Და აქ უკვე ჩავეძიებით, ანუ სინტაქსური შეცდომის არსი რო იყოს მისთვის კარგად გასაგები. Da, განმარტებულია სინტაქსური შეცდომა რაც გულისხმობს, ну, ბეჭვის დროს დაშვებული შეცდომა და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ზოგადად პროგრამირებაში, რომ სინტაქსური შეცდომების გასწორება მარტივად შეძლოთ. შეძლოს მოსწავლის პროფესორი. აქ უკვე გააზრების კერმი ვდივართ. Da, ხვდება მინიშნება. Ანუ ისრები შემოგვაქვს რაღაცა აღნიშნები, რომლებიც მას გაუმარტივებს ფიქრს. Ესეც უკვე შუალედური დავალება. Და უკვე სავარჯიშო, სადაც უნდა გამოიცნოს, რომ სად არის დაშვებული სინტაქსური შეცდომა. წინა ცოდნიდან გამომდინარე, მან უნდა შეძლოს ამის ამოხსნა, ну პირველში, მეორეში და ну მესამეში ეს პირობითი ნიშანი არ არის და მარტივად ამოიცნობს ამ თემას. დასრულებას 30 ჯერ მოხდება შემოწმება ამ ყოველთვის. Ну აქ ოჩახ დავალება წარმატებით შესრულდა და აქ უკვე დროზე არის გათვლილი შესასრულებელი დავალება, ანუ პროფესორი სავარჯიშო, აი ხსევით მოყვანილი პირობითი ნიშნები არის თუ არა შეცდომის წარმოდგენილი, ანუ სინტაქსური შეცდომა არის თუ არა. Ну პირველში არის სინტაქსური შეცდომა. Აქ თუ დავაკვირდებით, აქ არ არის შეცდომა. Აქაც არის. Აქაც არის. აქ არ არის შეცდომა, აქ არის. Ну, дро амомецула და 5 куба. Да, ეს რამდენად სწრაფად შეასრულებს ამას, იმასაც ხალისით მოეკიდებიან მოსწავლეები, იმიტომ რომ ეცდებიან, რომ რაც შეიძლება მეტი გააკეთონ დროში. Ну, აქ რა იცოდა და რა იყო მისთვის ახალი და ბრაში გამოადგება მიღებული ცოდნა. Და უკვე გადავედით ლოგიკური და სტილური შეცდომებს. რა ცოდნა აქვს ამ თემასთან დაკავშირებით? Ანუ წინარი ცოდნის გააქტიურება. Раз нечтос логикури შეცდომები პროგრამირებაში, თუ ამ კითხვაზე პასუხი არ აქვს, შეუძლია ნახოს ლოგიკური შეცდომების განმარტება. ლოგიკური შეცდომები გულისხმობს ისე შეცდომებს, რომელსაც ვერ მივხვდებით, რომელსაც ვერ მივდივართ სასურველ შედეგამდე, მაგალითად სურს ობიექტი გადაადგილდეს მარჯვნივ და ამ დროს გადაადგილდება ზევით, ну ეს ლოგიკური შეცდომა და არა სინტაქსური შეცდომა. ვინაიდან ამას ჭირდება გააზრება, რომ ზუსტად შეასრულო. და აქაც კიდე ერთხელ ახსენებს სინტაქსურ შეცდომას. სტილურ შეცდომას უფრო.
Akats, daihmare, esari ucue, șuale duri de aleba, daihmare, tres mi uides varscola unde, tre un ogadat, goldesta mu uides varscola unde, modi un ahot. Akatsi givea, da, aseti tipis, șuale duri de aleba, biecneva, și s-a surleveli. Acum, taic auditorul, da, țină da, ole, vizga, sa tauhate, tefmanet, schrili, eset, italian, isari, sahalisoa, matus, imitoro, fiton, arian, șekmis, proces, și chartulebi. Nu, ac, ideal, ca o imam șobit, anura, vizod, tam tema zeda, ramogumata, da, ac, ide, da, ole, ba, romanic, da, șeia slus. Anu estre burti naglebi raodenobis mokmedeba gamoiqenos rom mivides varskhovde. Nu mod sadot ro gavaketot. Mere kvevi chamosva. Nu am davalebasats. Tarmate bine că ar putea fi acel uliaș, iar pasul s-a nu raikne voda u câte sigza, ikne bus hoagza, u puna glebi, u dane bebi ceez voda, se șemde. Akatsi ghiwe tipis davaleba, akats ro es polo davaleba, iți obsima s-ro kai azru, s-a bolo ujam și polo procesi, tarmate bine, rom șemde complexul davalebi și asruleba, ca u adubes. Nu la iți odă de la Gaigo am șasul lui Bulda Olebi de Nahali. Tavari de Olebi șasul lui Badem Zadebi, în complexul șasul lui Badem Zadeba. Da, aici la periaț, acam de gauiare, te flau cu practicul unde gamoi e nos tower da olibași. Acat. Mă drău băzie sau gări. Solda. Nu de am să-ți caci un neapt, mi-a urdat o leva să-ți, nu vreau dar veți te vii la ceva solo să-ți. Agat, domnul Vides, da, este smart, e ușe să-ți le belia. Da, uke, ușe pa seba, anura, i da se stoim bi se sahib raga, igor, raga, iezra. Ușe exiliat uara brazien, ci se da put cu izdahmareba. Raga ghiadul, da, raga ucilda. Da, da, ehmanut uara, sa vargi și eu, bida, miniș nebebi. Argit. Da, kide verti. Da, mere, kithoeb su pasuheb. Programis kcevis prognozireb. No, romelits, aseve, zalien mnishnelovania programirebashi. Ashen unda sheasrulo davaleba, piroba. Anu șem da șeas lua davaleba, gaakete programis kcevis stori prognozireba da gadaceri probleme, banam de unda gaiar ori nabiji, anu es davaleba ro șeas lua unda gaiar ori nabiji, igivea rogorc ținaze iqo, anu principi igivea. Anu vizualul programireba
nu aşi gheşmareba zanebebis mitsemaşi computeristvis. Ak nu cenare tsonaze ra itsis am temaze ra tsodna dasjirdeba misiaze tamdaolebis shesasruleblad. Da, şimdi gada vădui vătul că savarjii șoiebze. Vizualul codis otriva variantia, ți-ar mod genili, nu ac. Unda șeceam o snack in iro, escza unda gaiaros. Omelie story variante. Nu duc la hot. Anu, acum că gădau doar, îmi tot o dau ale pasar și vasul, bez de andi drus cair, nu vreb să acțiun gaun din are, mi-e ne boloșic, it hop supa suho, an tavari arsi, mem goni, casa gebia, amis. Anu, sami tipi su zvalul codi, și arci i se tiromeni da ehvare barains, te doplam de misuași, acat scausia, roborț, ina dau ale bebistru, acat unde caia zros, raro gora neirat gaketos, da, stored, arata es algoritmul ia zros, neba, unde ganuitardes, es pala procesi, mimartul ia ikit, kenro, algoritmul ia zros, neba, ganuitardes, mostavis. Roșem de xișed zlos, im tavari davalebis, șesruleba, asta e complexul davaleba cuia, dar omeliți ușau dizileva produs. Am văzut că da, uite, tot avar da, vale baze. Dacă ați nu ce au lebru, vi s-au argi și o ebia, mate, vi romani tot ga ieros, imi scheră, complexul am dat mi uite, este am avut complexul ze ga dau. Aia cu care îi se boloșește cuiva, când orgistava, le pare omul sună și asurlos. La etapa unde ca iar o sacat nu, am azi o coim de nu vii sau vret. Pentru că nu iar vii sura, ai stava le bășe asurlos. Da, bolos ce ule privat, ragaige, ahali vizualul programire bișe sahe. Șezeli tuara, codire bis ori prognozire ba. Da, șai pa sebis github. Da, vi hoana tuara sa va dișoși miniș nebebi. Da, bolos o șeva geamot, anu, complexul davale bis tavari. Arsi ariro, mosavlem, ყველა იცოდნა გამოიყენოს და საბოლოო ჯამში ბოლოს შექმნას პროდუქტი. Ანუ გადავიდეს კეთების რეჟიმზე. Ახლა კი გავცემ კითხვის პასუხს. Შეგიძლიათ კითხვები დაწეროთ და გიპასუხებ თუ რამე კითხვები არის. Კითხვებს რო გავცე პასუხი. Შეგიძლიათ კითხვები დაწეროთ რო გავცე პასუხი.
მეგობრებო, კითხავს რომ გავცე პასუხი, კარგი იქნება თუ დაწერთ. თუ არსებობს კითხვები იმ თემასთან დაკავშირებით, რაც დღეს გავიარე. კარგი, თვაში მე დავამატებ, კიდე ერთი ვებინარი იქნება მერე, რომელიც არის ჩანიშნული თინქერქართან მიმართებაში. ესეც ძალიან საინტერესო რესურსია, რომელსაც შევეხები. ანუ იქაც ნუ სკრეჩის ელემენტების გამოყენება ბევრად უფრო საინტერესო და სახალისო შეიძლება და ამ თემასაც აუცილებლად ჩანიშნულია ეს შეხვედრა უკვე მაისშია, როგორც მახსოვს. Da, am temas auzit ce vechi, vimito rosculi am izgi, zevit, troșet anilia, ai în magalte ce am pirul robot, ida se șemdec, da. Arar este zalian tuli, zalian marti vii gasa ke tebelia, da, da, gihmare vitro, amas se calgo au cot. Da, amas de vechi webinar scrie ce avatare. Tu, kit hobby, araris, mașin, ravi, da, gim și dobebit. Imediat მოვახერხე მომეტანა თქვენამდე ის რის ჩვენებაც მინდოდა, ნუ თავიდან იყო რაღაც ხარვეზები ჩატოსთან დაკავშირებით. Imediat ყველამ შეძებით, რომ გენახათ ვებინარი. Ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ.